ეთერში ახალი სამზის სტუდიაში თინაბეგიაშვილი მუშაობს. გამარჯობა. მიკროავტობუსების მძღოლების გაფიცვა კვლავ გრძელდება, ისინი 2011 წელს ჩატარებული ტენდერის შედეგების გაუქმებას ითხოვენ. მიკროავტობუსების მძღოლების ნაწილი გუშინდილის 8 საათიდან გაიფიცა, დღის განმავლობაში კი მათ თითქმის ყველა ხაზის მძღოლები შეუერთდნენ. ამ წუთებში იქმნება მძღოლების საინიციატივო ჯგუფი, რომელიც ოფიციალურ მოლაპარაკებებში მიიღებს მონაწილეობას. დეტალებით გვერთვება ჩვენი კორესპონდენტი ნუცა აბაშიძე. ნუცა, გისმენთ. სამუშაო ჯგუფის შექმნის პროცესი უკვე დასრულებულია. შეიქმნა ალტერნატიული პროფესიული კავშირი, რომელიც 10 მძღოლისგან არის დაკომპლექტებული. ამ წუთებში მძღოლები თათბირობენ ერთმანეთში, აკონკრეტებენ თუ რა მოთხოვნებს დააყენებენ, თუ როდის გამართება შეხვედრა კომპანია თბილისის მიკროავტობუსის წარმომადგენლებთან ჯერ ცნობილი არ არის. დღეს გლდანის ავტოპარკთან მოსული იყო კომპანიის წარმომადგენელი, რათა შეხვედრა გაემართათ მძღოლებთან, თუმცა ეს შეხვედრა არ შედგა, რადგან მძღოლები ჩამოყალიბებული არ იყვნენ თუ ვინ იქნებოდა ამ სამუშაო ჯგუფში. შეული იქნა თითოული მარშრუტიდან, თითოული ხაზიდან ორ-ორი კაცი. მათი შემადგენლობით შეიქმნება საბჭო, საბჭო აირჩევს სამდინოს გამგეობას და დაიწყება ორშაბათიდან რეალური წარმომადგენლობითი უფლებამოსილების ასრულება. მანამდე გაფიცვა გრძელდება აქციები. რამდენადაც ჩვენ ინფორმაცია მოგვივიდა, პროვოკაცია თბილისის მიკროავტობუსის მხრიდან შეხვედრაზე შედიოდა რამდენიმე მძღოლი და რამდენიმე ადამიანი, რომელიც ჩვენთვის გადაუმოწმებელი პიროვნებები არიან ამდრომდე და ვიცით, რომ მძღოლები არ არიან. დღესვე თბილისის მერიამ ქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტის რაოდენობა გაზარდა, რადგან პრობლემა არ შექმნოდა მოსახლეობას გადაადგილებაში. მუნიციპალური ტრანსპორტი დაემატა როგორც მეტრო, ასევე ავტობუსები. დიდი მადლობა ნუცა, ჩვენი კორესპონდენტი ნუცა აბაშიძე გვერთვებოდა. სამართლებრივ დასკვნას აქვეყნებს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. 6-წლიანი იმუნიტეტის არარსებობის პირობებში პრეზიდენტს რამდენჯერაც მოუნდება, იმდენჯერ შეუძლია დაითხოვოს ახლად არჩეული პარლამენტი. ეს კი იმდენად აძლიერებს პრეზიდენტის უფლებამოსილებას პარლამენტთან მიმართებაში, რომ საკანონმდებლო ორგანოს პრეზიდენტზე დამოკიდებულს ხდის, აცხადებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე კახა კოზორიზე. გასაგებია мотиваცია ამ ცვლილებების ავტორის, რომ რისკის ალბათობა არსებობს და ეს რისკი უნდა განეიტრალდეს, მაგრამ პრეზიდენტი აი ამ რისკის განეიტრალების ხარჯზე არ უნდა ასე ვთქვათ, პარლამენტის ინსტიტუციური მდგრადობა არ უნდა შესუსტდეს. პარლამენტი არ უნდა გახდეს პრეზიდენტის ნებაზე დამოკიდებული და ნებისმიერ დროს პრეზიდენტს არ უნდა შეეძლოს პარლამენტის დათხოვნა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ნაციონალური მოძრაობის მიერ საარჩევნო პერიოდში დარღვევები ახლა აღმოაჩინა. აღნიშნულმა უწყებამ პარტიის საქმიანობის შესახებ მოკლება პროკურატურიდან მიღებული მასალების საფუძველზე დაიწყო. საქმე ეხება პარტიის მიერ სხვადასხვა რეგიონებიდან ამომრჩეველთან შეხვედრის ორგანიზებისთვის გამოყენებულ რესურს, რომელიც აუდიტის სამსახურმა ნაციონალური მოძრაობის მიერ უკანონო შემოწირულობის მიიღებად მიიჩნია. საქმეში ფიგურირებს სამეგრელო ზემოსვანეთის ყოფილი გუბერნატორი ზაზაგოროზია, რომელმაც ზუგდიდის გამგებლის ალექსანდრე ქობალიას მეშვეობით ზუგდიდში გასამართი აქციის ორგანიზების ის 40,000 ლარი გაიღო და რომის დეკლარირებაც პოლიტიკურ გაერთიანება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას არ განხორციელებია. მიუხედავად აღმოჩენილი დარღვევებისა, გამოვლენილ ფაქტებზე სამართლებრივი რეაგირება არ მოხდება. ნაციონალური მოძრაობის მხრიდან წინასაარჩევნოდ აღმოჩენილ დარღვევებზე ამნისტია ცელდება. ცოტა დაგვიანებულიც არის, მე მგონი ეს ყველაფერი, რადგან სექტემბერში მოხდა ეს დარღვევები და ჩვენ თუ გავიხსენებთ თქვა კონტროლის პალატის მუშაობას წინასაარჩევნო პერიოდში მეორე მხარის, ანუ ქართული ოცნების დარღვევებზე, გვახსოვს, რომ საკმაოდ ოპერატიულად მოქმედებდნენ და თუ რამე პრობლემა იყო ან არ იყო, მაშინაც კი ამბობდნენ ხოლმე და საკმაოდ ოპერატიულად რეაგირებდნენ. ამ შემთხვევაში უკვე 4 თვე არის გასული და კარგია, რა თქმა უნდა, რეაგირება რომ მოხდა, მაგრამ მეორე მხრივ ეჭვები არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება საერთოდ არ გამოძიებულიყო ეს საკითხი. დღეს იუსტიციის მინისტრმა წულუკიანმა ნოტარიუსთა პალატაში შეხვედრა გამართა. ის თბილისის და რეგიონებიდან ჩამოსულ 100-მდე ნოტარიუს არსებულ ვითარებასა და სამომავლო გეგმებზე ესაუბრა. წულუკიანის განცხადებით საქართველოში ნოტარიუსი უკანონო ქმედებას არავის დავალებით აღარ შეასრულებს. დღესვე იუსტიციის მინისტრმა განაცხადა, რომ ცეზარ ჩოჩოლის დაკავება არ ყოფილა პოლიტიკურად მოტივირებული, რადგან მის წინააღმდეგ არსებობს კონკრეტული ბრალდება. ეს თავარი პროკურატურა ჩოჩოლის წინააღმდეგ მოითხოვს აკვეთ ღონისძიებას პატიმრობას.
დღეს პროკურატურა მოითხოვს ცეზარ ჩოჩელთან მიმართებაში ახვეთის ღონისძიების სახე წინასწარ პატიმრობას და ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს კიდევ ერთხელ საქართველოს დამოუკიდებელი სასამართლო, რომელსაც ხელმძღვანელობს დამოუკიდებელი და მიუკერძოებული ბატონო ჯავახიშვილი. საჯარო ხელშეკრულების მინისტრმა სოზარ სულბარმა დღეს ამავე დეპარტამენტში საზოგადოებრივი მისაღები გახსნა. აღნიშნული უწყებისთვის ასევე შეიძინეს 10 ახალი ავტომობილი პატიმართა ეტაპირებისთვის. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი სვიათ ხუჯაზე გვერთვება. სვიათ, გისმენთ. დღეს საჯარო ხელშეკრულების მინისტრი სოზარ სულბარი საჯარო ხელშეკრულების დეპარტამენტში მოვიდა და მან საზოგადოებრივი მისაღები გახსნა. საზოგადოებრივი მისაღები მომსახურება პატიმრების ახლობლებსა და მათი ოჯახის წევრებს. საზოგადოებრივი მისაღებში ასევე განიხილავენ ყველა იმ განცხადებას, რომელიც პატიმრების ოჯახის წევრებს ექნებათ და იმუშავებს სოციალური მუშაკი. კვირაში ერთი დღე კი საჯარო ხელშეკრულების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე პირადად განიხილავს შემოსულ განცხადებებს და შეხვდება პატიმრების ახლობლებსა და ოჯახის წევრებს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ საჯარო ხელშეკრულების დეპარტამენტის უფროსის და მისი მოადგილის კომენტარები. ამ საზოგადოებრივ მისაღებში იქნება ახალი პრაქტიკა, ეს იქნება ის, რომ ყოველ დღე, ყოველ სამუშაო დღეს თვითონ სოციალური მუშაკი იზრდება საზოგადოებრივ მისაღებში, რომელიც მოქალაქეებს გაუწევს კონსულტაციებს და კონკრეტულად ჯავრდებულთა მდგომარეობასთან, მათ უფლებებზე და ასე შემდეგ იმ შეკითხვებზე, რომელიც ექნება მოქალაქეებს. კვირაში ერთი დღე ექნება მე შეხვედრები მოქალაქეებთან, პატიმართა ახლობლებთან, ნათესავებთან, ოჯახის წევრებთან და პირადად სასწაულთან ნება ურთიერთობა იმ ადამიანებთან, ვისაც კონკრეტულად აწუხებს ეს პრობლემები და მაქსიმალურად ვეცდებით მოვაგვაროთ სწორედ ის პრობლემები, რომლებიც მათ გააჩნიათ. დღეს ჩვენ საშუალება გვქონდა და საჯარო ხელშეკრულების მინისტრს შეკითხვები დაუსვით ამნისტიის ბოლო ეტაპზე, რომლის მიხედვითაც საბოლოო ჯამში ციხეებიდან 5000 პატიმარი გათავისუფლდება და როგორც სოზარ სულბარმა განაცხადა, უკვე მოხდა დაახლოებით 3000-მდე პატიმრის გათავისუფლება და ამით უკვე დასრულდება კიდევ ოხლეს დღეებში განიხილავენ რამდენიმე 1000 პატიმრის საკითხს და დასრულდება ამნისტიის პროცესი. გუშინის ჩათვლით 3019 ადამიანია გამოშვებული. გაიზარდა რიცხვი, ვიდრე მოსალოდნელი იყო იმასთან შედარებით. 5000 კაცი დაახლოებით დატოვებს უახლოეს დღეებში საპატიმროებს. თვითონ ამნისტიის პროცესი გაგრძელდება 2 თვე, მაგრამ ამ 2 თვის განმავლობაში არის უკვე შემდეგი ეტაპი, ეს არის ან გამოშვება დამთავრდება საკმაოდ მალე, შემდეგი არის უკვე პრობაციონერებისთვის ჩამოკლება, არის იმ მეოთხედის თანახევრის მოკლება ამ სჯავრდებულებისთვის და ასე შემდეგ. მე კიდევ ახლა შეგახსენებთ, დღეს საჯარო ხელშეკრულების დეპარტამენტში საზოგადოებრივი მისაღები გაიხსნა, როგორც დეპარტამენტში აცხადებენ, ეს მათ საქმიანობის ღიაობას შეუწყობს ხელს. ასევე მოხდა დღეს 10 ახალი ავტომობილის პრეზენტაცია, შეიძლება ითქვას. საჯარო ხელშეკრულების დეპარტამენტმა შეიძინა 10 ახალი ავტომობილი პატიმრებისათვის, რომელიც როგორც მინისტრმა განაცხადა, ეს სრულად არის აღჭურვილი იმ აუცილებელი საჭიროებებისათვის, რომელიც პატიმართა ეტაპირებას ჭირდება. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ზვიად ხუჯაძე გვერთვებოდა, მადლობა ზვიად. ბანკ ქართუს გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი კახეთში იმყოფება, იგი ბანკის თელავის ფილიალში თანამშრომლებს შეხვდა და ფულადი კომპენსაციის გაცემის პროცესს დაესწრო. ნოდარ ჯავახიშვილის შეფასებით ქართუს თბილისისა და რეგიონის ფილიალებში თანამშრომლები მობილიზებულად მუშაობენ და მოსახლეობაზე თანხების გაცემასთან დაკავშირებით პრობლემები არ ფიქსირდება. მისივე თქმით, კახეთში ფულადი ანაზღაურების დარიგება დაახლოებით 30 დღეში დასრულდება. ამ დროისათვის რეგიონში დაზარალებულებზე გაცემული თანხის საერთო მოცულობამ 11 მილიონი ლარი შეადგინა. ტემპი მოიმატებს და მაქსიმუმ 30 დღეში, იმედი მაქვს ცოტა უფრო ადრე მოახერხეთ მთლიანად რომ გავწეთეს 95 მილიონი. თუმცა ჯერჯერობით ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი მიზეზით შეფერხება არ არის. მაგრამ როგორც ჩანს ინფორმატიულობის დონეა ეხლა მაინც და მაინც საგაზაფხულო სამუშაოების არ არის. ეს ის სიტუაციაში რომ ძალიან ეჩქარებოდეთ, შეიძლება არ ჩქარობენ. იმედია რომ საზოგადოების იმ ნაწილს, ვინც ელოდება ამ დახმარების მიღება, ძალიან დიდი რწმენა აქვს, რომ ჩვენთან არ დაეკარგება თერაპია და ამიტომაც შეიძლება არ ჩქარობენ, თორემ მეგონა რომ ძალიან სერიოზული რიგები იქნებოდა და ვშიშობდით რომ ხალხის პატარა მეის უკმაყოფილება არ გამოგვეწია.
ლაგოდეხის რაიონის სოფელ აპენში ხმაურიას დიკი დაზარალებული მოსახლეობა ხელისუფლებას კომპენსაციების არასწორად დაანგარიშებაში ადანაშაულებს. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ ზარალი შემსწავლელმა კომისიამ მათი ზარალი ნაწილობრივ აღწერა. სოფელ აპენში 200-მდე ადამიანია შეკრებილი, რომლებმაც ლაგოდეხი გურჯაანი თბილისის მთავარი მაგისტრალი გადაკეტეს. აქციის მონაწილეები მიმართავენ საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილს, რომ აპენში ჩავიდეს. მათი თქმით, რეგიონში ხელისუფლების მაღალი რანგის სხვა წარმომადგენლებიც უნდა ჩავიდნენ და დაინტერესდნენ, როგორ მიმდინარეობს კომპენსაციების დარიგება. მათი თქმით, კომპენსაციებს არასწორად ანაწილებენ. Арасурат молдас уқалафери изев националებს მისცეს ხალხო ისევ ნაციონალებს მისცეს მე მაგის გულიზე გამამნაცეს გამამდაცეს ამათმა შეამიწროვეს ხალხი არ დაუწერეს მიწები ერთი ჩანეკის მეტი და რაც ერთ ჩანეკში ქონდა არც ის არ დაუწერეს არც კაკალი არც ხილდა არაფერი დაწერეს მარტო ციტაკა ბადრიჟები რომელიც შეგვიფასეს ათხამი ჩვენ რაც გავაკეთეთ რაც გავაკეთეთ და ჩამოყალიბდით ეს კომისია რასაც თვითონ გვეუბნებოდნენ ხომ ეს იყო სამართლიანი ამათი დავალებით ხო სამართლიანი მაგრამ მე ვადასტურებ იმას რომ ეს იყო არაკანონიერი ეს იყო არასამართლიანი თქვენ თვით რა საკრებულო შეგვიყვანეთ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიყვანეთ სამართლის შეცდომაში სამეგრელოს ახალგაზრდული საინიციატივო ჯგუფი უფლება დამცველ ორგანიზაციებს და სახალხო დამცველს მოუწოდებს შეისწავლონ ხობის გამგეობისა და საკრებულოს თანამშრომლების გათავისუფლების საკითხი. ორგანიზაციის განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებაში ქართული ოცნების წევრების მოსვლის შემდეგ 39 თანამშრომელს განცხადების დაწერა აიძულეს. პრესკონფერენციას ხობის კულტურის სამსახურის ყოფილი თანამშრომელი ვლადიმერ ჭიტანავაც ესწრებოდა, რომელმაც განცხადების იძულებით დაწერაში ხობის გამგების მოადგილე მახარე ჩოკორია დაადანაშაულა. ჩოკორია კი აცხადებს, რომ ჭიტანავა ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული ზონდერ ჯგუფის წევრია და განცხადება გათავისუფლებაზე თავისივე ნებით დაწერა. ხობის მუნიციპალიტეტში განთავისუფლებულია სულ 39 თანამშრომელი, როგორც საკრებულოში, ასევე გამგეობაში ერთად ვიძახი. ანუ ერთ-ერთ ამათგან რიცხვს მე მივუმატე უკვე ორშაბათს ვინაიდან წასული საფუძველი იქნა იძულებითი დაწერა განცხადების, ვინაიდან ჩემზე აშკარად ხორციელდებოდა ფსიქოლოგიური ზეწოლა. სახეზე გვაქვს ორი სახის დანაშაული, ეს არის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, როდესაც ზეწოლით ხორციელდება ის, რომ განცხადებები დაწერონ და მეორე ეს არის უხეში დარღვევა ორგანული კანონის, როდესაც საჯარო სამსახურში ინიშნებიან ან კონკრეტული პარტიის აქტივისტები, ან კიდევ ნათესავები. ჩვენ მოუწოდებთ სახალხო დამცველს, მოუწოდებთ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას, საერთაშორისო კომჭურვალობის ცენტრს გავს ფაქტებზე მოახდინონ კაცრი რეაგირება. მაგრამ განცხადება თვითონ დაწერა იყო ზონდერ ჯგუფის თავარი წევრი, ხო? ხოლა იმ კაცს რამეა გაწია სახელი, არის თვითონ დაწერა განცხადება. ჩვენთან თანამშრომლზე უარი განაცხადა, იმიტომ რომ ეთქობა ვერ გვიტანძარდა თვითონ ფიზიკურად და მე ახლა ხერხს რაზე შევუშვით. თელავში სოხუმის ქუჩაზე აფხაზეთიდან ჩასახლებული 58 ოჯახი ელექტროენერგიის დავალიანების ჩამოწერას ითხოვს. დევნილები ამბობენ, რომ წრების წინ რიცხვზე დარიცხული დავალიანების გადახდას კახეთის ენერგოდისტრიბუციას თხოვს. მათი თქმით, ეკონომიკური მდგომარეობის გამო ისინი გადახდას ვერ ახერხებენ და დახმარებას ითხოვენ. კახეთის ენერგოდისტრიბუციაში განმარტავენ, რომ კომპანია გაკუთრების რეჟიმში მუშაობს და დევნილების მოთხოვნის დაკმაყოფილება ამ ეტაპზე შეუძლებელია. დაგვიგროვდა ეს დავალიანება, ეხლა გვაქვს კიდე რა ვიცი 200 ლარამდე რაღაც გადასახადები, კი ნელ-ნელა გადაიხადეთო, კვირდებიან რაღაც, მაგრამ ვთხოვთ ენერგეტიკის სამინისტროს, მოგვაკითხონ დევნილებს, ძალიან მცირე რაოდენობით ვართ, ჩამოგვაკითხონ და ეს ძველი დავალიანება ჩამოგვაჭრან ერთხელ და სამუდამოდ, რომ ვიცოდეთ, რომ აღარ არსებობს ეს დავალიანება. მიმართავ თავრობას ახალს, რომ ჩამოგვაჭრდა ნულზე დაგვიყედონ. ესეთი სულ გვაკვატყუებენ. ყველა ჩაბოჭრიდა სოფლებში, ნულზე დაუყედეს ჩვენ არა. კომპანია იმყოფება გაკოტრების რეჟიმში და იურიდიულად მას მომხმარებლისთვის დავალიანების განულების იურიდიული უფლება ნამდვილად არ აქვს. ამ ეტაპზე კომპანიას ერთადერთი რაც შეუძლია შესთავაზოს დევნილებს არის ის, რომ მოახდინოს ვალის რესტრუქტურიზაცია და მათ ეს დარჩენილი დავალიანება გადაიხადონ, გადაუნაწილდეთ დავალიანება თვეების მიხედვით. საზოგადოებრივი მოძრაობა ლაზარეს ლიდერები ყოფილ მთავრობას მუზეუმებიდან ექსპონატების თვითნებურ გატანა გასხვისებაში ადანაშაულებენ. მათი თქმით, უცნობია სამუზეუმო ექსპონატთა ბედი და მდგომარეობა ორგანიზაცია მიმართავს პრემიერ-მინისტრს, პარლამენტსა და კულტურის სამინისტროს შეიქმნა საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, რომელიც მუზეუმების ექსპონატთა მდგომარეობას, მათ იდენტურობასა და თავდაპირველ რაოდენობას გამოიძიებს. საზოგადოებრივი მოძრაობის ლიდერების განცხადებით, უყურადღებობის შემთხვევაში ქართული კულტურული მემკვიდრეობა შესაძლოა სხვა ქვეყნების მუზეუმებში აღმოჩნდეს. საზოგადოებრივი მოძრაობა ლაზარეს საზოგადოებრივი დარბაზი მუზეუმებში ექსპონატთა მდგომარეობისა და მათი იდენტობის დასგენის მიზნით საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნით მიმართავს პრემიერ-მინისტრს, პარლამენტსა და კულტურის სამინისტროს.
რათა ოპერატიულად გამოძიებულ იქნეს ყოფილი ხელისუფლების მიერ როგორც მუსიკალურ სასწავლებლებში არსებული ისე ჩამოთვლილი მუზეუმების ექსპონატთა მდგომარეობა. დებატები თავისუფალ უნივერსიტეტში, თავისუფალი დებატების ლიგის ფარგლებში, სამხედრო თემაზე დებატები მიმდინარეობს. მასში 150 სკოლის მოსწავლე მონაწილეობს, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით სპეციალურად შეირჩა. პროექტი დებატების კულტურის ამაღლებას მიზნად ისახავს, მსჯელობის საგანი საზოგადოებაში აქტუალური თემის მიხედვით ირჩევა. მსგავსი ღონისძიების ჩატარება მომავალშიც იგეგმება. მოსწავლეების ასაკიდან რომ დაიწყებენ ბავშვები ასე თემებზე მსჯელობას, ისინი თავისთავად თავის სიტყვას უკვე იტყვიან, შემდეგ თავის როგორც სამოქალაქო პოზიციას უფრო კარგად გამოხატავენ, უფრო შეეძლება და უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცემათ, რომ გამოხატონ თავისი აზრი დააფიქსონ საზოგადოებაში. ხარული ვარ, რომ მეც ჩართული ვარ მსგავს პროექტებში და ახალგაზრდებს გვეძლევა საშუალება, რომ დებატების კუთხით განვითაროთ ჩვენი თავები და გამოვავლინოთ ჩვენი შესაძლებლობები. გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სიცოცხლე. დღეს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს თანამშრომლებან ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად სისხლი გაიღეს. მოგვიანებით კვირა, რაც ამ აქციის ფარგლებში ამ საჯარო სამსახურის თანამშრომლები ჩაერთნენ. მასში მონაწილეობა კი ნებისმიერ მსურველს შეუძლია. შირია შემთხვევა, როდესაც სისხლის დეფიციტი იქნება და ჩვენ სამინისტრომ მივიღეთ გადაწყვეტილება მიგვეღო ამ აქციაში მონაწილეობა, გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სისხლი და მე მინდა მიმართოთ ხოლმით ჩემ კოლეგებს, სამინისტროებს, ჩაერთონ ამ აქციაში, რათა დავეხმაროთ ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს. საზოგადოებრივ მაუწყებელზე ყველა ჟურნალისტი შეიკრიბება, როგორც პრესა, ასევე ტელევიზია და რადიო. მინდა მადლობა გითხრათ ჟურნალისტებს, იმიტომ რომ თქვენი მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია და იაშულში არსებული დეპარტამენტი, რომელსაც ონკოჰემატოლოგიის დეპარტამენტი ქვია და იქ ყოველწლიურად 40 ახალი შემთხვევა გვაქვს სამწუხაროდ ბავშთა ლეიკემიის, თქვენს მიერ გაღებული სისხლი ნიშნავს ამ ბავშვებისთვის ძალიან ბევრს და მათ გადარჩენილ სიცოცხლეს. დათოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში პირველი თებერვლიდან გადასახადი გაუქმდება საბავშვო ბაღებს მთლიანად დათოფლის წყაროს გამგეობა საკუთარი ბიუჯეტიდან დააფინანსებს. ინიციატივა დათოფლის წყაროს გამგეობას ეკუთვნის, რომელსაც საკრებულო მხარი ხმათა უმრავლესობით დაუჭირა. პირველი თებერვლიდან საბავშვო ბაღები იქნება აბსოლუტურად უფასო. ეს ცვლილება გამომდინარეობდა იქიდან, რომ ბევრ ოჯახს არ ჰქონდა იმის საშუალება, რომ თავიანთი ბავშვები ეტარებინათ საბავშვო ბაღებში. შესაბამისად ჩვენ მოვიციეთ აღნიშნული თანხები, რომ მთლიანად დედოფლისწყაროს რაიონში საბავშვო ბაღები გამოიხადა უფასო. ბავშვებს დაეხმარება და მშობლებს, რომელსაც არ აქვს არანაირი საშუალება, რომ გადაიხადოს ის თანხა და თუ მოწესრიგდება ყველანაირად ყვების, ინვენტარის, რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე არის და მოწესრიგდეს ბაღებში. სიღნაღის რაიონის სოფელ ბაკირში ილო მოსაშვილის სახელობის სახლ-მუზეუმის ქურდობისთვის კახეთის პოლიციის სამხარეო მთავარმა სამართველომ 1985 წელს დაბადებული წარსულში ნასამართველი მოქალაქე დააკავა. სამართალდამცველებმა ამავე რაიონის სოფელ საკობოში დაკავებულის მეუღლის საცხოვრებელი სახლის ჭრეკისას მუზეუმიდან მოპარული ექსპონატებიც აღმოაჩინეს. ექსპონატების გარდა ჭრეკისას პოლიციელებმა უკანონო ცეცხლსასროლი იარაღიც იპოვეს. ბრალდებული საცხოვრებელი სახლის ჭრეკისას კი ნაპოვნია ნარკოტიკული საშუალებაც. ამასთან შემოწმებისას ნარკოლოგიურმა ექსპერტიზამ დაადგინა, რომ დაკავებული დანაშაულის ჩადენისას ნარკოტიკული ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდა. საქმე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მესამე მუხლითაა აღწრული. გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს კახეთის პოლიციის სიღნაღის რაიონული სამართველო აწარმოებს. გამოშვებას კულტურის ამბებით განვაგრძობთ. ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო თეატრი პრემიერისთვის ემზადება. ახალ თეატრალურ სეზონს დასი უცხოეთში მოღვაწე ქართველი რეჟისორის ზურაბ სიხარულიძის სპექტაკლით „ნერგით გახსნის“. სპექტაკლი ერთმოქმედებიანია და რეჟისორის პიესის მიხედვით დაიდგა. პრემიერა ფოთის თეატრში 29 და 30 იანვარს გამართება. ზურაბ სიხარულიძის განცხადებით პიესა დღევანდელობას ასახავს. ჩემი დრამატურგობა დაიწყო სულ ერთი წელიწადია, მეტი არა. ეს იყო, ეს არის უბრალოდ მოსინჯვა, ან შეიძლება მონატრებაც იყო ეს, რადგან უცხოეთში ვარ მე და ამან განაპირობა, რომ დავწერე რაღაცა პიესა 1-2. რა ხდება დღეს, რა გჭირს დღეს, რაზე ვფიქრობთ, რაზე ან რაზე უნდა ვფიქრობდეთ და ვფიქრობთ კი იმაზე, რაზეც უნდა ვიფიქროთ, თუ რაღაცა სხვაგანავად საერთოდ და რაღაც განზოგადებულზე ფიქრობთ, იმის მაგია, რომ კონკრეტულად დავარქვათ სახელი და ვაკეთოთ ის, რაც დღეს არის საკეთებელი და არა ზოგადად. ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება ამ რეჟისორთან და საერთოდ ამ ადამიანთან მონაწილეობა ორმაგად, იმიტომ რომ თვითონ რეჟისორის შემოქმედებაა და უფრო ღრმა და უფრო ძირფესვიანად
ბოლომდე შევდივართ როლში, რადგან რეჟისორმა ზუსტად იცის თუ მსახიობმა რა უნდა გააკეთოს. ხელნების ნიმუშების გამოფენა გაყიდვა გალერეა ვაჩეში. სტუდია Magic Art-მა ხელნაკეთი ნამუშევრები გამოფინა. სტუდია სოლიდარობას უცხადებს საქართველოში ქალთა მიმართ ძალადობის შეწყვეტას. პროექტი მიზნად ისახავს ოჯახური ძალადობის ქალთა რეაბილიტაციას. გამოფენა დაფინანსებულია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ. ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა გალერეა ვაჩეში ორ დღეს გაგრძელდება. 4 თვეა სულ ამ მასალაზე რაც მუშაობ და პირადი პრობლემების თუ გარე სტრესების მე ეს იყო აი დიდი ხნის დავიწყებული ბედნიერების და სიხარულის განცდის წუთები რაღაცა საოცარი გრძნობა იყო ამის კეთების დროს ჩემო სტუდიამ და მე პირადად გადავწყვიტეთ ჩაგვეტარებინა გამოფენა გავყიდო აქცია მიწყნილი ოჯახური ძალადობის მსხვერპლი ქალებისადმი სოლიდარობის გამოსახატად და გვიჩვენებინა რომ ოჯახურ ძალადობას და საერთოდ სიფოროტეს შეგვიძლია შევებრძოლოთ კი არა დავხუტეთ ამაზე შექმნით სულიერი სიმშვიდით, სიკეთით და სიყვარულით. მოხარულები ვართ, რომ აი ამ ქალებს, სოციალურად დაუცველ ქალებს უცხადებთ თანატრობას. ეს იყო ახალი სამზე, ჩვენ ეთერში 6 საათზე დაუბრუნდებით. დროებით.